მოცემულობა გვაქვს როგორ იცი რომ 12 წლის თავზე ხო რო არც ეს რაცა 5 მილიონი ყველა სოფელს არ არის არც უფასოფული არ არის თქვენ გექნება საშუალება კიდევ გახსენებთ რომ იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის იაფი და უფასოფულისაც კი ხო ხა 12 წელი რომ მართავ ქვეყანას იქ ხა სოციალურ ეკონომიკური დაპირებებით სადმე წახვიდე ძნელია. ხო, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან გამოცნობილი ხარ უკვე. და ასეთ დროს, აი სამას ქვია გაკოტრება და როცა კოტრდები, ასეთ დროს ყველაზე იაფი კარტი არის ნაციონალიზმი და აი ამ ნაციონალიზმში ბოლომდე უნდა ჩააჭირო. იმისათვის რომ საქართველოს გამთლიანება წინ ვერავინ აღუდგეს ქართულმა ოცნებამ ყარი საკონსტიტუციო უმრავლესობა უნდა მოიპოვოს. ეს დატესტილი ტაქტიკა არის ხო? რაღაც ნაციონალიზმის წინ წამოწევა, ტერიტორიული საკითხების წინ წამოწევა, 2020 წელს გარეჯი საქართველოა ეს კამპანია დააფუქეს და ნუ ფაქტია იმუშავა ამათ. ახლა რა ნუ გარეჯი ასე რომ თქვათ, ვერ დააბრუნეს თუ რაც არის, როგორც არის, ხო? მაგრამ ახლა რაღაც ტავკლარჯეც სხვა შეკვირდებოდნენ, ან სოჩს სხვა შეკვირდებოდნენ, არა, რაღაცა იყო შესაპირებელი, რაც ახლა ხალხში ზოგადად არის პოპულარული, ეს არის ცხინვალის და აფხაზეთის თემა, მაგრამ ეს იყო მცდარი ილუზია, ძალიან მცდარი ილუზია, თუნდაც გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას ირაკლი ყობახიძე მისის გარახსნა ვის მიერ არის ოკუპირებული, აი ესე უბრალოდ ოკუპირებულია რაღაცა. თითქოს თავის თავად არის ოკუპირებული ეს ტერიტორიები. ეს ამათ აქვთ მცდელობა, მცდელობა რომ რუსეთთან გარიგდნენ. ეს ხომ მხოლოდ ცხინვალზე და აფხაზეთზე ხო არ არის ეს რუსეთის როლის გაქრობა. ხო 2021 წელს იყო ოკუპაციის 100 წლისთავი. არაფერი არ მომხდარა, აი აბსოლუტურად არაფერი არ მომხდარა. შენ რო ამ ყველაფერს უარყოფ, ფაქტობრივად კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებ ფაქტს, რომ ანუ შენ რაღაც სახელმწიფოებრიობა უნდა გქონდეს თუ არ უნდა გქონდეს, თუ შენ სახელმწიფო, ანუ შენ ისტორიას რუსეთი უნდა გიწერდეს, ხო? ამაზე რუსეთი გეტყვის, რომ კარგად იქცევი, მაგრამ არ არსებობს ზღვარი, რომლის იქითაც შენ რუსეთი დათმობას არ მოგთხოვს. ჩვენ ნანახი გვაქვს ეს ისტორიულ პერსპექტივაში, ნუ შეგვიძლია ვთქვათ, სამი სხვადასხვა ეპიზოდი გამოვყოთ ისტორიიდან, რა შვებოდა რუსეთი დათმობებისას, ხო? ბაგრატიონებმა მოუწერეს ხელი გიორგიევსკის ტრაქტატზე. ჯერ თვითონ ტრაქტატი თავისთავად ითვალისწინებდა საგარეო პოლიტიკაში დესუვერენიზაციას და სუვერენიტეტის მხოლოდ საშინაო საქმეებში შენარჩუნებას. გიორგი მე-12-ემ უკვე 1800 წელს საშინაო საქმეებში დესუვერენიზაციაზეც მოაწერა ხელი და შემდეგ ეს ბაგრატიონები ადგნენ და გადაასახლეს. ფიზიკურად გააქრეს საქართველოდან, ხო? იგივე 21 წელს ვინც შემოუძვა ეთნიკურად ქართველები რუსულ ჯარებს, ისინი ფაქტობრივად სრულად რეპრესიებს შეეწირნენ. შემდეგ ან თუნდაც რა ვიღოთ ბალტიის სახელმწიფოები, ბალტიის სახელმწიფოებმა 1940 წელს წინააღმდეგობა არ გასცეს, ისე შემოუშვეს საბჭოთა ჯარები საკუთარ ქვეყნებში და შემდეგ მთელი მათი ლიდერშიპი გაწმინდეს, ხო, სახელმწიფოს მეთაურებიდან დაწყებული, ქვედა დონემდე დამთავრებული და აი ახლა ნუ საქართველოს უკანასკნელი პერიოდის ისტორია რო გავიხსენოთ 93-14 წლებში რაც გააკეთა შევარდნაძემ რომ საქართველოს შეიყვანა წაგებული ომის შემდეგ აფხაზეთში რუსეთის მონაწილეობით განცდილი მარცხის შემდეგ შეიყვანა დსთ-ში საქართველო და რუსებს მისცა ყველა საკვანძო პორტფელი, ეს იქნებოდა თქვა თავდაცვის მინისტრის თანამდებობაზე ვარდი კონადიბაიძე, რომელიც მანამდე რუსეთის ამიერკავკასიული ჯარების შტაბის უფროსი იყო და ანუ სწორედ იმ ჯარების შტაბის უფროსი, რომელიც აფხაზებს იარაღს აწვდიდა და ეს კაცი ხდება საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ან იგორ გიორგაძე პირდაპირ კგბ-ს თანამშრომელი და შემდეგ შევარდნაძეს აფეთქებს ზუსტად აი ეს რუსების მიერ დანიშნული უშრობის მინისტრი იგორ გიორგაძე, ხო? ანუ არ არის რაღაცა ეს ზღვარი, რომლის იქითაც რუსეთი კიდევ დათმობას არ მოგთხოვს.
ჩვენ აუცილებლად გამოძებნით საკუთარ თავში ძალას, რათა ბოდიში მოვიხადოთ. Მოდი კარგით ერთი წუთი დავივიწყოთ ხოლმე მორალური ფაქტორები, ცოტა პრაგმატულად რომ შევხედოთ, ხო? რას ვიგებთ და რას ვაგებთ აქედან? ანუ ფაქტია რომ ვერაფერს ვიგებთ, იმიტომ რომ ამის შემდეგ რუსებმა თქვეს რომ არა, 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 ამაზე რაღაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე და ასეთებზე ლაპარაკი ვერ იქნება, თქვენ მეზობლები ხართ და აი მეზობლებს შორის, ანუ საქართველოს და აფხაზეთი და ცხინვალი არიან მეზობლები, ხო, როგორც დაახასიათა ლავროვმა და ამ მეზობლებს შორის დიალოგის ფასილიტაციას გავწევთ და თქვენ ხელი უნდა მოაწეროთ ერთმანეთში ურთიერთთავდასხმობლობის ხელშეკრულებას და ნუ რაღაც აღიარებამდე უნდა მივიდეს ეს საკითხი, ხო? ანუ მოგებით ვერაფერს ვერ ვიგებთ, მაგრამ მეორე მხრივ აქ არის გამოვიდა ვთქვათ კოკოიტი, ხო? და თქვა რომ ნუ თუ აღიარებთ ახლა ამ დანაშაულს და ბოდიში სიხდით, ესე იგი ჩვენ ზარალიც გვაქვს განცდილი და რაღაცა ეს 10 თუ 11 მილიარდი ამ ზარალის სანაზღაურებლად უნდა მოგვცეთ და ასე გვინდა თრუსოს ხეობა და აი კობის ჩათვლით ფაქტობრივად მთელი საქართველოს ტერიტორია. ხო, ეს არის პერსპექტივა, ეს არ არის ხუმრობა, რომ რაცა კოკოიც იუმორისტულ გადაცემაში არ უთქვამს ეს და ამაზე უკვე 2009 წლიდან ამას დანამდვილებით გეუბნებით, ისინი კონფერენციებს მართავენ, პოლიტიკურ პლატფორმებზე წამოწევენ რუსოს ხეობის საკითხს და ეს სწავლა უფრო შორს, ხო? თუ დამნაშავე ხარ და თუ ბოდიში სიხდი, ნუ რაზეა ლაპარაკი, ხო? პირობას გადლებთ, რომ ქართული ნიურნბერგის პროცესი ძალიან მალე ჩატარდება. ეს ბოდიში თავარი რაც გვახსენდება არის თავარი კი არა და ფაქტობრივად ერთადერთი რაც გვახსენდება ეს არის, როდესაც გერმანიამ ნაცისტების გამო მოიხადა ბოდიში. ანუ მეტი ანალოგი მე ისტორიაში რომ რაღაცა სამხედრო აგრესიისთვის ვინმეს ბოდიში მოეხადა, არ მახსენდება. და ჩვენ რა იყო ახლა რა ნაცისტური გერმანია ვიყავით, გენოციდი ჩავატარეთ, ჰოლოკოსტი ჩავატარეთ თუ რა ვქენთ პირიქით, ესე ყველა საერთაშორისო დოკუმენტით დადასტურებული ეთნოწმენდა არის ქართველების ჩატარებული როგორც ცხინვალის ტერიტორიაზე, ასევე აფხაზეთის ტერიტორიაზე. თავიდან ბოლომდე წყალში არის ჩავარდნილი, იმიტომ რომ ნუ სილა გააწნეს, ხო? ნუ დასცინე შეიძლება ითქვას ახლა. ნუ ლავროვი გამოვიდა და მეზობლები ხარ, თუ გინდა მოლაპარაკებში ფასილიტაციას გაგიწევთ და რაღაც ხელი მოაწერით მერე და ნუ ერთი მეორების მიყოლებით ჩავარდა ყველაფერი ეს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების საკითხი, რუსული კანონის მიღებისა და რუსული კანონის მიღების შემდეგ ოპოზიციის წელში გატეხვის საკითხი, ის რომ დას სავლეთი სანქციებს არ დააწესებს, ეს საკითხი, ანუ ყველაფერი ჩავარდა. შეიძლება ითქვას, რომ ივანიშვილს საერთოდ რო არაფერი გაეკეთებინა ამ წლის აპრილიდან მოყოლებული, საერთოდ რო არ გამოჩენილიყო საერთოდ. ქართულ ოცნებას არჩევნების მოგების შანსი ექნებოდა 5-10 ჯერ მეტი. ვიდრე აქვს რეალურად დღეს, ხო? თან ამ ყველაფერთან ერთად ვერც რუსების კლიენტები გახდნენ, როგორც ამას ცდილობდნენ, ხო? ანუ სრული სიგიჟე აქვთ გაკეთებული და ამაზე ხმის ამომღები არავინ არ არის, ახლა თქვათ ესეც სიგიჟეებს რო გააკეთებს ადამიანი, ხო, ჯერ ესეთი ჩამოუთვალეთ, ხო? ხელისთითები არ გვეყო, იმდენი სიგიჟე ჩამოუთვალეთ და რაღაცა 1-2-3 რო გააკეთებს, ხო? ამის გამკეთებელს ხო რაღაცა უნდა უთხრას, რომ ნუ გაჩერდი რაღაცა, მე მგონი არასწორ გზაზე ვდგავართ, ხო? ანუ ამის თქმელი არავინ არ იყო, მაგრამ აი ახლა ბოლოს რომ მივიდა, ეხლაც არავინ არ არის. ამის თქმელი ივანიშვილისთვის, რომ ბატონობის ძია მგონი რაღაცა შარში ვარ და არასწორ გზაზე ვდგავართ.